მე ვარ თამილა საკინაძე, ვცხოვრობ ხელვაჩაურის რაიონის სოფელ ჭანალში. წინა წელს ამ გადაცემის მეშვეობით სოფლის პრობლემებზე ვისაუბრე. დღესდღეობით ისევ იგივე მდგომარეობა სოფელში. ტრანსპორტის არ ყოლა, გზის გაუმართავი ინფრასტრუქტურა ისევ მოგვარებელ პრობლემებად რჩება. გარეგანათების საკითხი, რომელიც ძალიან დიდ პრობლემატურ საკითხს წარმოადგენს და გადაადგილებაში ძალიან დაბრკოლებას მიქმნის გზის გამომართავი ინფრასტრუქტურა. ანუ თქვენ თვალნათლივ დაინახავთ ეს სანიაღვრე გზებს, სადაც მიაღვრებიდან გზის სავალნაწილზე წყალი გადადის და ეს გამდინარე წყალი გზის სავალნაწილს აზიანებს. ასევე უამინდობაშიც მაქვს გადაადგილებასთან დაკავშირებით დიდი პრობლემა. ფაქტიურად ძალიან, ანუ ელემენტარად რო ვთქვათ, ორი ფეხსაცმლის გამოცვლა მჭირდება, რომ ისე რა ქვია, ეს დაზიანებული გზები გაუმართავი, ანუ ინფრასტრუქტურაში გადავადგილდე და მოხდე სასწავლებლამდე. ყოველდღიურად მიწევს 1 კილომეტრის გავლა ერთი სოფლიდან მეორე სოფელში, რაც ჩემთვის ძალიან დიდ პრობლემატურ საკითხად არის და ამ ყოველდღიურ გადაადგილებაში ჯანმრთელობის პრობლემა შემიქმნა. ჩვენ სოფელს უკვე თითქმის უკვე 4 წელი არ ყავს ტრანსპორტი. როგორც წინა სიუჟეტში აღნიშნე, ისევ იგივე პრობლემათ დარჩა ეს პრობლემა მოუგვარებლად. ზამთარში უკვე აღარაფერს აღარ ვამბობთო. ზამთარში სრულიად ჩაკეტილი არის გზები და გადაადგილება საერთოდ შეუძლებელი, იმიტომ რომ თითქმის 1 მეტრო ან 2 მეტროზე მეტ სახწევს თოვლის საფარი. ბერულ აქტივობაზე მიწევს ვარის თქმა. ბათუმში ძალიან ბევრი აქტივობებია. თეატრალური დასი არის, ინკლუზიური. აქტიური მომხმარებელი ვარ, ანუ აქტიურად სტუმრობ ხელვაჩაურის ახალგაზრდულ ცენტრს, სადაც ბევრი აქტივობები იგეგმება და აქვთ ასევე ბიბლიოთეკა, სადაც შეგიძლია შენთვის საყვარელი წიგნი აიღო და წაიკითხო. ასევე არის მუსიკალური სხვადასხვა წრეები, ძალიან ბევრისგან შემოთავაზება მქონია მუსიკალური ბენდებისგან და ჩემი სოფლის პირობებიდან გამომდინარე ვარ მithkvals ბევრ აქტივობაზე. ადგილობრივ მოსახლეობას, რა თქმა უნდა, საგზაო ინფრასტრუქტურასთან ერთად და ტრანსპორტის, საზოგადოებრივი ტრანსპორტის პრობლემასთან ერთად აწუხებს ინტერნეტის ანუ არ ქონა. არ არის, ანუ სოფელში ინტერნეტი, რომელიც დღესდღეობით 21 საუკუნეში აუცილებელ საჭიროებად მიგვაჩნია მოსახლეობას. ასევე არ არის აფთიაქი და სუპერმარკეტი, რომელიც ესეც აუცილებელ პრიორიტეტად მიგვაჩნია მოსახლეობას. მოგეხსენებათ, ეს სოფელი ტურისტულ ზონად არის მიჩნეული და ეს რა ქვია, ძალიან კარგი ხედია აქედან, ანუ ბათუმიჩანს ხელისგულივით, მაგრამ ეს პრობლემები თუ არ მოგვარდა და ისე მოუგვარებელ პრობლემად დარჩა, აღარ მოვლენ ინტერესის გულისთვის უცხოელი ვიზიტორები. აი ჩვენს მახლობლად, ჩვენს მეზობელს ძალიან ხშირად ყავდა უცხოელი ვიზიტორებია ირანიდან, არაბეთიდან, სხვადასხვა უცხოელი სტუმრები ყავდა თავის სახლში, მაგრამ ბევრი უცხოელი ვიზიტორი ამ გაუმართავ ინფრასტრუქტურის და არსებული სხვა პრობლემების გამო ვარს ამობდნენ და შეკვეთას აუქმებდნენ. სოფლის პრობლემები, რაც საერთო პრობლემა არის, აუცილებლად უნდა მოგვარდეს უახლოეს მომავალში და დაპირება არ უნდა დარჩეს.